მოგესალმებით მეგობრებო, დიდი გაცემა დაიწყო. ბექა დავითულიანი ჩვენი მეგობარი, საქართველოს პარლამენტის წევრი, ქართული ოცნების წევრი არის ჩვენი გაცემის სტუმარი. ჩვენ ისე უტრიალებთ, რა თქმა უნდა, და ასე იქნება არჩევნებამდე, არჩევნების თემას. დღეს ვოკალური გაკვეთილები ვიხილე, ხაზარაძეს უტარებდნენ ვოკალურ გაკვეთილებს. იმდენად სუსტი ვიდეო რომ არ მინდა გაშვება, მაგრამ დემონსტრირებს სრულ უღონობას, იმპოტენციას ოპოზიციისა. ოპოზიცია არჩევნებისთვის არ ემზადება, მეგობრებო, შმოპოზიცია არ ემზადება. სრული კომპეტენტურობით ვაცხადებ, მთელი ჩემი ცხოვრება ვარ არჩევნებში, სხვადასხვა ამპლუაში, პიარში, რა თქმა უნდა, და სრული კომპეტენტურობით შემიძლია გითხრათ, რომ ოპოზიცია არჩევნებისთვის არ ემზადება, წერტილი. შესაბამისად არის გეგმა, რომ როდესაც გავიმარჯვებთ, ქართული ოცნება გაიმარჯვებს, არჩევნებს შეუმდგარად გამოაცხადებს მადამ დე პამპადური, შმოპოზიცია და დასავლეთი, და ამას უნდა მოხვეს რაღაც სანქციები, ვიზების წართმევა და ასე შემდეგ. ერთადერთი გეგმა არის ეს. აი ამ ჩემს მოსაზრებაზე თუ ასე არ ფიქრობ, მითხარი, და თუ ასე ფიქრობ, ანალიზი გაუკეთე. კარგით, პირველ რიგში რა თქმა უნდა, ოპოზიცია არჩევნებისთვის არ ემზადება. ოპოზიცია, რომელსაც ხელისუფლების მოპოვება უნდა, ესე არ იქცა. ხო, არასდროს ესე არ მოქცეულა. მეცაც გეტყვი. ერთის მხრივ არჩევნებისთვის არ ემზადებიან და არ უჩანს პირი, რომ ამათ რაიმე შესაძლებლობა, რაიმე სურვილი ქონდათ რეალური, რომ არჩევნების გზით წარმატებას მიაღწიონ. და მეორეს მხრივ, პრერევოლუციური სცენარისთვისაც კი მზად არ არიან. ამისთვის კი ემზადებიან, მაგრამ არაფერი არ მეტყველებს იმაზე, რომ ამათ ამის ძალა გააჩნიათ. არ შეეხება ახლა არჩევნების შეფასებას. არჩევნების შეფასება ესეთი მარტივი ვერ იქნება, რომ გაყოფდა ესე მარტივად თქვან ობიექტურმა, რეალურმა დამკვირვებლებმა. ვინ იქნებიან ობიექტური, რეალური დამკვირვებლებმა? მაგალითად არ იქნება. ეუთო ოდირი, სულ რომ რაღაც ჯგუფებს გავლენის მოხდენა ჭირდებოდეთ და მოახდინონ, არჩევნები ჩატარდება იმ ხარისხში, რომ არგუმენტ თუ რატომ გაყალბდა ვერ დადებს ვერავინ. ვინც იქნება არჩევნებში ჩატარდებული რეალური დამკვირვება? ეს იქნება პოლიტიკური განცხადებების დონეზე დარჩენილი ვითომდა არჩევნების გაყალბება, და ამის მოლოდინი, რა თქმა უნდა, გვაქვს. რა თქმა უნდა, გარე ჯგუფები ქვეყნის გარედან გააკეთებენ ისეთ განცხადებებს, რომ შიგნით მათ მოკავშირეებს ჩააწოდონ პასი, ასე ვთქვათ, რევოლუციური გოლების გასატანად. თუმცა ნუ ახლა ყველა მიცით, რომ ეს ასე ვერ მოხდება მარტივად, მაგრამ იქნება მძიმე პროცესები. ამ მძიმე პროცესების მოლოდინი გვაქვს. NGO სექტორის არ დარეგისტრირება და მათი დონორების მხრიდან ზეწოლაც კი ხშირ შემთხვევაში, რომ თუ დარეგისტრირდები ჩვენგან, ვეღარ მიიღებ დაფინანსებას და გინდა თუ არა წადი და ბალტიისპირეთში ან რამე სხვა ქვეყანაში დარეგისტრირდი და იქეცი უცხო ძალა და არა უცხო ძალის ინტერესების გამტარებლად, ეს გვაჩვენებს, რომ იქნება ფონი აქ ამ სცენარის განვითარების. იბატონო, რომლის განვითარების იმედსაც მოსპობს მყარი გამარჯვება. გამარჯვება თუ იმდენად მყარი იქნება. რატომ? იმიტომ რომ როდესაც ნახავ ხალხი არ გამოვა ქუჩაში, ნახეთ, როდესაც ნახავ ხალხი ზედაც არ გამოვა, რაღაც მცირე რაოდენობა გამოვა ანგარიშებს, როდესაც ნახავენ რომ არჩევნებში რეალურად ხალხი შენ მხარ ეს არის, და აქ მიუხედავად იმისა რომ ყავს აგრესიული ჯგუფები ვერ მოაწყობ გადატრიალებას, ნუ კითხვის ნიშნები გაუჩნდება, რომ ხალხი მათ ხარეს არ არის, არიციან, იციან, მაგრამ ფიქრობენ, რომ როგორც 2003 წელს ვარდების რევოლუციის დროს, როგორც შემდგომში არაერთ ქვეყანაში, იქნებ გამოვიდეს. იმიტომ რომ უბრალოდ სხვა სცენარი არ უდევთ,
ერთი ეს სცენარია და ეს სცენარი თუ ვერ განხორციელდა, მერე მეორე გადატვირთვის სცენარია. სხვა სცენარი არ არსებობს. თან ამერიკაში არჩევნებია. კი ბატონო. მალევე ჩვენი არჩევნები და პრაქტიკულად, ხო? Ну, ამისი რესურსი მე არ მგონია ვინმეს კონდეს, რომ აქ ამხელა ყურადღება გადმოიტანოს, როცა მყარი მხარდაჭერის შემთხვევაში, ну, რეალურად დაი განახორციელონ ეს სცენარი. დაჯარო დაიწყო. სტელობა იქნება. დაჯარო დაიწყო ჩვენი. ნახეთ სანქციები ნახეთ და დაჯა უსამართლოდ დაჯა აი აბუჩა თაგდება მე მგონი იქნება ამის იმიტაცია იმიტაცია იქნება დასჯის და სასამსჯელო ღონისძიებების და არარეალური დაჯა მარტივი მიზეზის გამო იმიტომ რომ დღეს როდესაც მთელი სამყარო ფაქტიურად ყოველ შემთხვევაში იმ სამყაროს ნაწილი რომელსაც ჩვენს განვეკუთვნებით კულტურულად და გვინდა რომ პოლიტიკურადაც საბოლოო ჯამში განვეკუთვნებოდეთ რეალურად კრიზისია, ხო ეს? რა თქმა უნდა, ბუნებრივია. ღირებულებითი კრიზისია, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ბევრნაირი კრიზისია, მაგრამ პოლიტიკური კრიზისის ძალიან დიდი ალბათობა აქვს ამ სამყაროში და შესაბამისად ახლა ამ მდგომარეობაში მყოფი ქვეყნები ნიღაბს იხსნიან, როდესაც იწყება ომი. პირველ რიგში ეს რუსეთის აგრესია უკრაინაში. უკვე იყო იმის საფუძველი რომ იქით ესეთი კრიზისია, აქეთ რუსეთი შეიჭრა გაბედა უკრაინაში. ამან გამოიწვია ის მარტივი რამე რომ გაშიჩულდა პოლიტიკა ამ ყოველგვარი ღირებულებებისგან, იქცა რეალპოლიტიკა, იქცა გეოპოლიტიკა და გეოპოლიტიკაში უკვე ინტერესები ყველაფერს წყვეტს. მათ აქვთ ინტერესი რომ ალტერნატიული მარშრუტი კონტროლდებოდეს მათგან. რა თქმა უნდა. და უნდა ჩავსვლაზე გავლენ. ამიტომ საქართველოს რომელშიც დახარჯეს რესურსი, რატო უნდა განაგდონ საბოლოოდ, ხოლმე მხოლოდ იმიტომ, რომ ხალხმა არ აირჩია ისინი, ვისაც ისინი უწყობენ. მოდი ესე ვთქვათ, როდესაც ისინი უკვე ხედავენ და საბოლოოდ ნახავენ, რომ ძალიან დიდმა უმრავლესობამ ქართველი ამომრჩევლების აირჩია მშვიდობა, აირჩია ის ღირებულები, რომელზეც გაზრდილი ვართ. აირჩია ტერიტორიული მთლიანობა და უამრავი სხვა რამ, რაც ჯერ კიდევ არ ითქმის, მაგრამ რაც ყველაფერი იგულისხმება, ხო? და არ აირჩია ომი. ისინი მიხვდებიან და რყევას ქვეყნისას შეეშვებიან. მე ვამბობ, რომ ცდელობა იქნება, რომ მიხვდებიან, რომ ამ ცდელობას აზრი არ აქვს. მე როგორ უნდა მივახვედროთ, როგორ უნდა მე წავლენ გადატვირთვის. როგორ უნდა მივახვედროთ, რომ ამ ცდელობას აზრი არ აქვს? არჩევნებით ამას მივახვედროთ. არჩევნებით და პოსტსაარჩევნო პერიოდში განხორციელებული ქმედებები და შფოთის არეულობას მოყვება შესაბამისი პასუხი. არჩევნები ჩატარდება უმაღლეს დონეზე, ვერავინ არგუმენტს ვერ დადებს, რომ ისეთი ტიპის გაყალბება მოხდა სადღაც, ხო თითო როლა დარღვევა შეიძლება მოხდეს ინდივიდუალურად, მაგრამ რაც საბოლოო შედეგზე გავლენას მოახდენდა, ისეთი ტიპის დარღვევები არ იქნება ამ არჩევნებზე და შესაბამისად საფუძველი არევის რეალური არ იარსებებს. და რეალური საფუძველი არევის თუ არ იარსებებს და ეს არჩევნები იქნება ქართული ოცნების მიერ მოკეფული, არავის რა თქმა უნდა არ მივცემთ იმის საშუალებას, რომ მათ მოსახლეობა ან თუნდაც უცხოელი პარტნიორების შეცდომას შეიყვანონ და არ მივცემთ არავის არაფრის გადატრიალების შესაძლებლობას. აქედან გამომდინარე, მათ მოუწევთ ყველას რა ჯგუფები, ვინც არიან დღეს მართველები და კოორდინატორები. Ну, იტყვით რომ ცირერიცხოვანი და უძალო ჯგუფებია, გიგაურის გამოსვლა და სენატში, ხო, საგარეო ურთიერთობათა კომისიის კომიტეტზე ამას ჩვენ მოედანზე ჩვენს ქვეყანაში მე მგონია ამ ხარდაჭერის პირობებში ისინი ვერაფერს ვერ შეძლებენ დარწმუნებული ვარ ამაში. ისე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მაყურებლის ცელებებზე ვილაპარაკოთ. რა თქმა უნდა. მესმის ეხლა ეს არის მკითხაობა, მაგრამ კითხაობა არ არის, მოლოდინებია. მოლოდინებია და სხვა გამოცდილება ქარა. კი ბატონო, და ვიცით მათი ხასიათი. რა პროვოკაციები შეიძლება იყოს წინა საარჩევნო პერიოდი, ეხა იმენა დორედ მიდის მარტგან. რაღაც აფეთქებებს არ ველოდები. არც. სხვა შეიძლება ეს ცუდია, იმიტომ რომ მათთვის, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან კარგი, იმიტომ რომ რაღაცა განწყობა მაინც უნდა შექმნან. მარტო ანგაჟირებულები ამინც ვერ ქმნიან, ხო? აი მაგალითად მათ მოახერხეს და ბევრი მოატყუეს ამ ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონზე, სინამდვილეში გამჭვირვალობის კანონზე. მაგრამ საბოლოოდ, როდესაც მიიღეს ეს კანონი და არ გავიგვიძეთ ჩილიაბინსკში, ხალხი მიხვდა ამას და მეორეჯერ ესე არ მოტყუდება. ეხლა მცდელობაც კი არ არის, რომ ეს გააღვივონ.
ამ წუთას არ არის. ხო. ალბათ არჩევნებზე ეცდებიან რამდენიმე წერტილში რაღაც შექმნან ილუზია, რომ რაღაცაში ხდება. მაგალითად, აი წინა არჩევნებზე იყო, თუ თვითმართველობის არჩევნები არ მახსოვს, აი შუქი რო ჩაქრა პოლიკლინიკაში. კი ბატონო, ეგ ეხა არ წვეცა. ვისაც ეკუთნოდა ის კომპანია ეკუთნის მათ მეგობარს. კი ბატონო. ჩაქრა შუქი პოლიკლინიკაში, უცებ გაჩნდნენ ოპოზიციური ტელეარხების კამერები და ნიკამელია რომ ოღონდ დაიწყო ყვირილი რომ ყავდება. ოღონდ შუქი იქ ჩაქრას აი 5 წუთის წინ. კი ბატონო. განზადებული იყო. ხო. მივედით რა ვიცი ხო შენიანს რო გითხავ ხო? ქართული ოცნების რა ხდებ? აზრზე არ ვარ შუქი ჩაქრამეულები. ხო. არაფერი არ ხდებ, მაგრამ გამდნენ ძალიან ადგილოს რაღაც სპექტაკლს. მოხდება იგივენაირად რაღაცეები. რასაც უნდა მოყვეს მიტინგი, მე არ მგონია რომ ამას მოყვეს დიდი მიტინგი, ეს დაორგანიზება შეუძლია დაორგანიზებენ ისეთივე მასშტაბის აქციებს. Ну იქნება ეს აქციები რაღაც პერიოდი და დასრულდება. ხო თუ ეცდებიან რომ რაღაც ძალადობრივი სცენარით წავიდნენ, მე არ მგონია რომ ძალოვან სტრუქტურებს ეს გამოეპაროთ და შესაბამისად დიდ პერსპექტივას მაცოს ვერ ხედავ ამ თვალს. რა თქმა უნდა, მაგრამ თუ ამას დაეხმარება ჩვენი დაუძინებელი მეგობრების განცხადება, რომ ფიქრობთ სავიზო რეჟიმის გადახედვაზე, ფიქრობთ სანქციების დაწესებაზე, ფიქრობთ ქართული საქონლისთვის შეზღუდვების დაწესებაზე, აი ფიქრობ კაცი ვარ დაწესოთ, მაგრამ ეს უბრალო მასას ხო არ ესეთი განცხადებები გაკეთდება და ესეთი განცხადებები გარეთ გამოიყვანს ცოტა უფრო მეტ ადამიანს, ვიდრე გამოვიდოდა ადგილობრივი რადიკალური ლიდერების განცხადებებს. კი ბატონო. თუმცა ესეც არ იქნება გადამწყვეტი. ხო, მე წარმოვიდგენია სურათი პირდაპირ. მგონია რომ ამას ძალიან მარტივად. მე წარმოვიდგენია არჩევნების მეორე დღეს დაქსაქსული სურათი რა. ნაციონალური მოძრაობა დღეს ვითომ დაქსაქსული ერთიანდება. ერთად დგანან, მიდის სალომე ვითომ პრეზიდენტი. ხდებიან საერთაშორისო ორგანიზაციებს, ხდებიან სხვადასხვა ქვეყნის პრეზიდენტების თუ პრემიერების თუ კომპეტენტური პირებების, ხო, კომუნიტური პირების განცხადებებს და ბერავენ ბუზისგან აკეთებენ სპილოს. აი ეს იქნება რამოდენიმე დღე. კი, რამოდენიმე დღე იქნება, შეიძლება ერთი თვეს გაგრძელდეს. ხო. ასე ვთქვა, შევალ არ შევალ პროცესი პარლამენტში. ან შევარდეთ არ შევარდეთ და უშენ. შევარდეთ არ შევარდეთ ერთი თვე არ უწერია ჩემი აზრით. ხო, კი ბატონო. იქნება აგრესიული ჯგუფების გამოხტომები და ნუ მე რა ჩაიხშობა ეს გამოხტომები სამართლებრივი რეაგირებით და მოხდება ის რაც ყოველთვის ხდება. ხო, განსაკუთრებით შემოშფოთებელი იყო და არის გამოძიება, რომელსაც კომპეტენტური ორგანოები აწარმოებენ, მაგალითად ბიძინა ივანიშვილის სავარაუდო თავდასხმაზე, ასევე ხიზლად უნდა ვიყოთ რომ უკრაინაში მებრძოლი ზოგიერთი ქართველი მე ყველაზე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ არ შეიძლება საუბარი, მაგრამ ზოგიერთი ანგაჟირებული ადამიანი არ ჩამოვიდეს აქ და უკვე არ ჩაერიოს ასე პირდაპირ ტერორისტული აქტით, აი ესეც ძალიან სახიფათო ამბავია. ესენი არის გასაკონტროლებელი, შესაბამის სამსახურები დარწმუნებული ვარ ამას აკონტროლებენ, რა თქმა უნდა შეიარაღებული რაღაც თავდასხმის მოწყობის ყოველგვარი მცდელობა წინასწარ პრევენციულად უნდა იყოს აღკვეთილი, იმიტომ რომ ეს გახდება სერიოზული პრობლემა. კი ბატონო. ნებისმიერი მსგავსი გამოვლინება და მე დარწმუნებული ვარ, მიდის ამისი კონტროლი. კი ბატონო. და მიუხედავად ამისა, თუ რაღაცა ინციდენტი მოხდა, ამაზეც რეაგირება იქნება მყისიერი და არ გამოვა უბრალოდ ეს სცენარი. როდესაც ხალხი შენ გიჭერს ხარს და არა ოპოზიციას. და ოპოზიცია მაციცის ესე როა, ხალხსა საერთოდ არ მუშაობს, მიდის და საზღვარგარეთ ხარდაჭერის მოპოვებაზე უხეშად რო თქვა ჩალიჩობს იმის ნაცვლად რომ ხალხის შეხება მოიპოვოს. Ну, აი ხო შავი თეთრზე წერს აქვე რომ საერთოდ არ თვლის ძალაუფლების წყაროდ ხალხს, არამედ თვლის ვიღაცა სხვას, მას ლეგიტიმაციას არა ხალხი არამედ ანიჭებს რაღაცა უცხოური პოლიტიკური ჯგუფები. ესე როცა უყურებენ ხალხის მხარდაჭერა ვერ ექნებათ ხო ფაქტია, მაგრამ ვისი მხარდაჭერაც აქვთ ხალხის მხარდაჭერის გარეშე, ისიც ვერ იქნება რეალიზებული. ამიტომ ეხა შევხედოთ, იყვნა გააგრძელონ ეს. ესე არიან რამე ძები. შევხედოთ რატო ვართ ჩვენ დაზნებული ჩვენს წარმატებაში და შტამბეშტავ წარმატებაში. პირველი ეს არის, რა თქმა უნდა, ის დაპირებებიო ვერ ვიტყოდი, ის კონკრეტული
გზავნილები, რომელიც უკვე ხორციელდება, პირველი ეს არის მშვიდობა. ამ ველში საერთოდ არ შემოდიან, ადრე იძახნენ, რომ ესეთი მშვიდობა არ სურდა, უჩევნიათ ციცხლის სიმაღლე. ხო, ეხლა აღარ ბედავ. მშვიდობა, რომელიც ყველა მიგზნო, მშვიდობა არის მასლოუს პირამიდის პირველი, ასე ვთქვათ, საფეხური, ჯერ მშვიდობა უნდა ცოცხალ არსებას, ნებისმიერს, მარტო ადამიანს კი არა და მერე სხვა. შვიდობას მოაქვს ეკონომიკური წინსვლა და მოდით პირდაპირ ვთქვათ, რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი, მაგრამ მდგომარეობა უმჯობესდება. ომს ჯობია, ნამდვილად. ომს კი არ ჯობია. ნგრევას. ომს კი არ ჯობია, რეალურად მიდის ახლა მაჩვენებლები, ეს მაჩვენებლები აისახება კონკრეტული ადამიანების ცხოვრებაზე. პირდაპირ 6 გვაქვს ეკონომიკური ზრდა ბოლოს შვიდობაში. თითქმის ორნიშნ. თუნდაც და შესაბამისად ტურიზმია თუ სხვა რამ ეს ვითარდება. მესამე ეს არის მნიშვნელოვანი ეგზისტენციური საკითხი ქართველებისთვის, ეს არის საკუთარი ტრადიციების და საკუთარი ეროვნულობის დაცვა საკონსტიტუციო დონეზე, ეკლესიისთვის საპატიო და მისთვის საჭირო ადგილის განსაზღვრა და ესეც აუცილებელია. რა თქმა უნდა, კაცო, ამაზე ბევრს არ ვლაპარაკობთ, მეზობელ ადგილას რაღაცები ხდება და კარგია რომ კომენტარს არ აკეთებს ხელისუფლება და ჩვენც ბევრი არ ვლაპარაკობთ, მაგრამ ტერიტორიული ძლიანობის ჩვენს ციახში ჩვენი მეგობრების და ძმების დაბრუნება, ეს არის საუკონოვანი ოცნება. რა თქმა უნდა, ახლოს არის ხალხო, მე ახლა არ მინდა ლაპარაკი, მაგრამ ვისაც თვალები აქვს დაიხილოს და ვისაც ყურები აქვს მოისმინოს. ახე და იქით არის აბსოლუტური ნოლი. იქით არის დაპირება, მე არ ვიცი. არა, არა. 14 მილიარდი მოიწავს არსაიდან რაღაც იგი. ესენი ვერ შეგეყვანენ ევროკავშირში, ესენი გაცილებენ. ესენი მიგათრევენ რუსეთში, ჩვენ მიყავართ ევროკავშირში. სადაც გელოდება 14 მილიარდი. სადაც გელოდება 14 მილიარდი. აი, პოსტა უნდა მოგვეცა რა. ეხლა ვინმე იმის თუ ჯერა რომ ევროკავშირში შესვლა უბრალოდ ხელისუფლებაში ვინ იქნება, იმაზეა დამოკიდებული და ვინმე დროზე ადრე შეძლებს ამ ქვეყნის ევროკავშირში შეყვანას, ეს ახლა ისეთი ილუზია და ისეთი არცოდნა რეალობის, რომ რა გითხრათ. ევროკავშირის გაფართოების ტალღაში გადატვირთვა უნდა გქონდეს გაკეთებული და იქ უნდა მოხვდეთ. ეს იქნება სავარაუდოდ 2030 წელს. თუ არ იქნა, არ იქნება ამ რეგიონისთვის არავის. არც ერთი რეგიონისთვის პირიქით შეიძლება რაღაცები შეიცვალოს შიგნით. შეძლებით ბევრი რამე შეიძლება, მაგრამ მე ვამბობ, საფრთხეც არის. როდესაც თვლი ამ ემართულებით სვლას, შენ უნდა გათვალო იმაზე, როდის იქნებიან მზად კარის გასაღებად მორიგ ჯერზე. ეხლა აქ შარმიშელი რომ მოიყვანო ხელისუფლებაში და ის აირჩიო, ისიც ვერ შეგიყვანს ევროკავშირში, იმიტომ რომ არავის არ ჭირდება ამ წუთას კარის გახსნა, სანამ მომია და სანამ გაუგებრათ. სანამ კრიზისია. თვითონ კრიზისია. ეს ვერ მოხდება ახლა, ეს გასაგებია. სანამ აქამდე მივალთ ჩვენ პირველ რიგში გვინდა თავის გადარჩენა, რომ ამ ომს და უბედურებას ავწდეთ და ეს არის ნომერი 1 ამოცანა, რასაც მადლობა ღმერთს ჯერჯერობით წარმატებით უარყოფთ თავს და ასეც გაგრძელდება. და ნომერი 2 ამოცანა ეკონომიკური განვითარება და ნომერი 3 ამოცანა უკვე გამთლიანებული ამის შესაძლებლობა თუ გაჩნდება. ამის შესაძლებლობა უფრო მეტია დღეს ვიდრე იყო გუშინ. მეტი კეთილდღეობით და 10000 დოლარზე ნაკლები თუ ქონდა ერთ სულ მოსახლეზე შემოსავლი, ყველა მიცით რომ ევროკავშირში შენი ადგილის არ არის, არავინ არ მიგიღებს, ამიტომ კეთილდღეობაც გჭირდება. და მithumetas კონფლიქტი ქონდა თუ ქონდა ცხელი და ცოცხალი, კიდე საერთოდ ამაზე ლაპარაკი ზედმეტია. აი ეს სამ პრობლემა თუ მოგიგვარდება, მე შენი რეალიზებისთვის გახსნი იმ კარს და შეხვალ და ისინი მზად იქნებიან დაგიღონ. კრეხელული აზრი თქვა რომ ბრიქსი არის ესეთი თანამეგობრობა და თურქეთს აქვს გარკვეული სურვილები რომ იქ შევიდეს ნატოს წევრ ქვეყანას. გარშემო ესეთ ქვეყნებს ხარ გარშემორტყმული, ხო? შენი ეკონომიკური პოტენციალის უდიდესი ნაწილი სწორედ ასეთ ქვეყნებზე არის დამოკიდებული. ხო, ეკონომიკურად. ესეც ხო უნდა გავიაზროთ, ანუ ევროკავშირი, ევროპა, ნატოც არასოდეს არ არის თვით მიზანი. ეს არის საშუალება. ეს არის საშუალება, რომ იცხოვრო უსაფრთხო და კეთილდღეობაში. კი ბატონო. ამიტომ, როდესაც საუბრობენ, რომ ძალიან დიდი ნაწილის ქართველებს ევროკავშირში შესვლას უჭერს ხარს, ეს გასაგებია, მაგრამ თუ შენ დაუყენებ საშუალო სტატისტიკურ ქართველს, არ მომწონს ეს განსაზღვრება, მაგრამ მაინც არაოცნების მომხრეს თუნდაც, რომ ევროკავშირში შესვლა რა საფრთხებს და ნატოში შესვლა რა საფრთხებს ვიქადის, არ ამგონია რომ თალსახა პასუხი იყოს. როდესაც ჩვენმა პრემიერმა ღარიბაშვილმა პრეს
პრეს კონფერენციაზე განაცხადა უბრალოდ შეხვედრაზე, რომ რატომ დაიწყო, იმიტომ რომ უკრაინას სურდა ნატოში გაერთიანება და მიდიოდა ამის კიდე. ესო ყველასაც ცნობილი ფაქტია, ახლა ამაზე ყველა ლაპარაკობს. თავად ისინი ეუბნებიან ნატოზე უარს. თავად ისინი არასანქცირებენ რუსეთს. თავად უკრაინა უშვებს გაზ და იღებს რუსეთი მილიონებს. ეს ორმაგი სტანდარტი დავინახეთ ყველამ. რა შეიცვალა სოფლიოში, რა დავინახეთ, რატომ გავბედეთ, რა მომენტი ვიპოვეთ, რა მომენტი იპოვა ბრძენმა ადამიანებმა, ქართულმა უცნობმა, რა მომენტი იპოვა, როცა ჩვენ ასე, აი როგორც აი სწრაფულ დავიწყეთ ჩვენი სუვერენული უფლებების აღდგენა. აი ეს ხდებოდა ძალიან სწრაფად. რა მოხდა სოფლიოში ისე? ჯერ რიქსის ნაწილია, რიქსი ეკონომიკური გაერთიანება ეს არ არის. და არა სამხედრო. პოლიტიკური არც სამხედრო ეს არის ეკონომიკური. ევროკავშირის ალტერნატივა ამ თვალსაზრისით რიქსი არ არის. ეკონომიკური ალტერნატივა იყოს შეიძლება ვიყოს. ეკონომიკური არის, კი ბატონო. საქართველოსთვის ევროკავშირი არა მხოლოდ ეკონომიკურია, არამედ არის ასევე კულტურული რაღაც სივრცე, რომლის ნაწილადაც თავს აღიქვა. თუმცა ესეც საკამათოა, როდესაც იქიდან წამოა LGBT პროპაგანდის გაძალება, ეს პრობლემაა. ეს ახლა ხო ტექნიკური ნაწილია. კი ბატონო. მე ვამბობ საერთო სივრცე. ქართველი თავს ვით აღიქვა უფრო ევროპელად აღიქვამს თუ უფრო აზიელად? ალბათ უფრო ევროპელად, ხო? ოღონდ თანამედროვე ევროპას ეს პირდაპირ გეტყვი, ჩემი აზრით, თანამედროვე ევროპას კიდე აქვს თავისი მინუსები, რა თქმა უნდა. კი ბატონო. მაგრამ ეხლა რა შეეხება მეორე ნაწილს? რომ სად გაჩნდა აი ამ პოლიტიკის გატარების შანსი სწორი სიტყვაა, ხო? სურვილი არ გამჩნდა, შანსი გაჩნდა. შანსი გაჩნდა იქ, სადაც მივხვდით, რომ არის ისეთ საფრთხე, რომელსაც უბრალოდ ეს ქვეყანა ვერ გადაიტანს. კრიზისულ ვითარებაში მივხვდით, რომ სხვა გამოსავალი არ არის და ეხლა ესე თუ არ ვიმოქმედეთ, ეს ქვეყანა შეიძლება 2030 წელს ვიღაცას რომ ევროკავშირში შესვლა და 2030 წამდე შეიძლება ვერ მიგვეტანა უბრალოდ ქვეყანა. ამიტომ აქ სადაც გადამწყვეტი მომენტი დადგა, მოგვიწია რაღაცის გაჭრა. რატომ გამოგვივიდა ამ ეტაპამდე? გამოგვივიდა იმიტომ, რამდენიმე მიზეზის გამო. ერთი რომ გახდა რეალპოლიტიკა თავარი პოზიციონირების საგანი და მამოძრავებელი ყველა ქვეყნის. ისინი ხვდებიან, რომ ჩვენთან ინტერესი აქვს, ჩვენი ბევრი მეზობელი ხვდება, რომ ჩვენთან ინტერესი აქვს. რუსეთის ინტერესში ახლა არ არის სანამ იქ ცხელი კიდევ ერთი წელი, კიდევ ერთი წელი წერტილი გაუჩნდეს და ამიტომ რაღაცების გატარება შეუძლია, გვიტარებს, მოუწია გატარება. აქედან ჩინეთთან ცდილობთ ურთიერთობების დავაგებას და სტრატეგიულ პარტნიორობას შევედოთ, რომელიც კიდევ ერთი გარანტია როგორც უსაფრთხოების, ისე ეკონომიკური განვითარების. არაბეთთანაც კარგად არის საქმე. ამ პირობებში, როდესაც ამხელა ბალანსის შესაძლებლობები გავაჩინეთ, დასავლეთ იმ ძალებს ყოველ შემთხვევაში ვისაც რაღაც სხვა ამოცანები ჰქონდა ომის დაწყების შემდეგ, რეალურად ისინი ცოტა როგორ თქვა, ისტერიული მოქმედებები და მოთხოვნები იყო თავიდან. იმიტომ რომ რაღაცნაირად არ ეგონათ თუ ესე ადვილად. ცეცხლის კალში უნდა მოექცია რუსეთი და ჩვენ ერთ-ერთი კოსონი ვიყავით. და ნუ აი ხო შეწონილი ზუსტად არ ქონდათ რა შეიძლება იყო გამოსადეგი მათთვისაც. სინამდვილეში ეს ყველაფერი რო ჩაივლის და ცხელი წერტილები გაცივდება და რაღაცა დაზავება მოხდება. მინიმუმ ევროკავშირში ზუსტად მიხვდება, რომ საქართველო არის მისთვის სასიცოცხლო დაუცილებელი ერთი სივრცე, გეოგრაფიული, ყველაფერს დავიროდა. ბატონო, მაგრამ ერთი ცუდი რამ სჭირს, რომ ჩვენ კი დაიწყეთ სუვერენიტეტის და, მაგრამ ევროპა კარგავს ყოველდღე, იმიტომ რომ ხო, სანამ ომია, სამწუხაროდ უფრო და უფრო დამოკიდებული ხდება გარე პოლიტიკაზე. ევროპული ეკონომიკა, რომელიც დამოკიდებული იყო რუსულ ნავთობზე და გაზზე, იაბზე პრობლემებშია. პრობლემებში იქნება, რა თქმა უნდა. ხო, პრობლემებშია და მათაც არ გამოსდით დამოუკიდებელი პოლიტიკა. არ გავიხსენოთ როგორ დაიწყო. სანქციების შემოღების შემდეგ, კი ბატონო. Ну, იაპ ენერგეტიკაზე ხელმისაწვდომობა ევროპას ჰქონდა რუსეთისგან ძირითადად. მეტია მთელი წარმოება იყო ამაზე დამოკიდებული. ჩვენ გვახსოვს როგორ ხურავდა გერმანია ატომურ ელექტროსადგურებს და პლანეტა როგორ გადადიოდა. ეს პლანეები კიდე საიდან ფინანსდებოდნენ? მაგას კარგად თუ გამოიკვლევენ შეიძლება რუსეთიდან ვიფისები და აღმოჩნდნენ სასარგებლო იდიოტები. კი. გახდნენ კლიანანდი იმპორტ დამოკიდებულები ენერგიის ნაწილში. მერე უცხო და მოთხოვეს ამერიკელებმა რომ მორჩა ახლა ორმხრივი სანქციები დააწესეთ, იმიტომ რომ ომია და ნუ ფარდა გასადენი ფარდა ჩამოეშვა ნახვამდის გასადენს ფარდა ჩახსნა შეპირდნენ
თხევა დგას. ფიქარი დგას, ხო? თან კონკრეტულ ფასში და მე ისეთ ზვირად მიყიდას და თან ცოტა. იხეირეს. ამერიკამ კი იხეირა, მაგრამ ევროპის მნიშვნელოვანი პრობლემაა დღემდე. ეხლა რა უწევთ? რა თქმა უნდა, ეხლა ყველა ხდება ევროპული ქვეყნის დედაქალაქებში, რომ რაღაცნაირად სულ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. ამიტომ უკრაინის ფრონტზე რაღაც გამოსავალი ამერიკის თაოსნობით თუ ვერ იპოვეს, იქაც პრობლემები შეიქმნება. შეიძლება ამერიკული კრიზისი თუ გაჩნდა შიდა პოლიტიკური, მერე ევროპის მხრიდან ამერიკასთან საერთოდ სხვანაირი საუბარი წავიდეს იმასთან დაკავშირებით, რომ ამ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ ისინი. ამ ყველაფერმა ამ ინიციატივაში. როდესაც აქტორებში დაიწყო ძალთა გადანაწილება იმ აქტორებისა, რომელსაც აინტერესებდათ ამიერკავკასია, ჩვენ შევძელით და ნაცარქექია ხო ჩვენი ეროვნული გმირია და შევძელით ჩვენ რაღაცნაირად ბალანსის პოვნა. ბალანსის პოვნა, რომ წმინდა ქართული ფენომენი არის ეს. ჩვენ დაგვაუწდა სააკაშვილის დროს, მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ სააკაშვილი დარდობდა იმაზე, როცა წააგო არჩევნები, სანამ გაიქცეოდა, რომ თურმე საქართველო აღარ არის დასავლეთსა და რუსეთს შორის დაპირისპირების ფაქტორი. და ეს არის როგორი მოსალოცი ამბავი, როცა შენ ხარ დაპირისპირების ფაქტორი, შენ ხარ შუბის წვერზე და შენ ხო თან შუბესაც გააჩნი. ხო, ნუ გიჟის ხელში ხარ თან, ნუ არაადეკვატური ხალხის ხელში ხო ქვეყანა მაშინ და ეს გასაგებია. არა, გარედან მოშორილ შუბებსაც ხო გააჩნი? თავიდან ბოლომდე ხო, ხდები, ან სადიყავი ეს ვიცოდი და ამიტომ იგრეოდი. ხო, რატო უნდა გინდოდეს ზოგადად დაპირისპირების ზაგანი? ქართული პოლიტიკური სპექტრის და საზოგადოების ესეთი რადიკალიზაცია არ არის ქართული მოვლენა. ეს არის აი ამ ქარიშხლის მოვლენა, რომელიც დატრიალდა და რომელიც დამნაშავე რა თქმა უნდა კოექტონა ზაპაძე რუსები როიწვიან არის ეგ, იმიტომ რომ როცა შენ მუდმივად ურევ და ანჯრევ ქვეყანას, ხო? და ქვეყნის ხელისუფლება სუსტია, ყოველთვის ეს პრობლემები გექნება. თან მართლა ეგზისტენციალური კრიზისი არ. კი, მართლა ეგ არის და მაგისი გამოხატულება ეს ზოგან სისუსტე, ზოგან გადაჭარბებული მოთხოვნები და ანუ არ მოდის გააზრებული გზავნილები. ბოლო კითხვა. ჩვენ ქართულ ოპოზიციას უყურებდით და ხედავთ, ხო? როდესაც სააკაშვილის მმართველობა იყო, ქართული ოპოზიცია არ გამოირჩეოდა დიდი მწინვალებით, მაგრამ მრავალ ათეულ თუ ასეულ ათასიან აქციებს აწყობდა. და იყო ყოველთვის მართალი. და იყო ყოველთვის მართალი და უბრალოდ ხალხის ხარდაჭერა ქონდა. ეხლა ჩვენ უყურებთ ამ ოპოზიციას და მიუხედავად იმისა, რომ არიან მეხუთე კოლონის წევრები, აბსოლუტურად უცხოები არიან ქართული საზოგადოებისთვის, ჩვენი აქტივისტი რო გარდაიცვალა ღმერთმა აცხონოს და ისეთი ბოროტი კომენტარები დაწერეს, ისე გაუხარდათ ამ კაცის გარდაცვალება, რომ უბრალოდ ადამიანობა მოცლილი ხალხია. მიუხედავად ამისა, განსაკუთრებით ფარჩაკები ჩანან ესენი. აი, როდესაც ჩვენ გამყრელებზე მოგყავს, ხდები? და იძახი, რომ ეს არის სიახლე და ეს არის ბატონი თარგამაძის ბაძელიკი, ხო? ერთმა გაუმარჯოს თარგამაძის, მაგრამ ი მინისტრი იყო რკინის, ხო გახსოვს? ის არ იყო პროდასალური ძალა საერთოდ. სადარი ახლა რუსეთში მეტმა ხელი მოუმართოს, მაგრამ მაგასთან ერთად აკეთებდა ფულს, ხო, იმ სადაზღვეო ამბებში, ექსკლუზიურად, მონოპოლისტურად. ხო და ამ კაცს რომ მოყავს, ეს კაცი რომ მოყავს, პრობლემაა უკვე, ხვდები? ანუ არა, პრობლემა მანდ რომ იყო. რატო დაემართათ? აი, რატო დავარდა? ძალიან მარტივად ხარ. ქართული ოპოზიცია შეიძლება მაშინ სუფთა პოლიტექნოლოგიურად მარცხდებოდა ხოლმე. და ვერ აღწევდა შედეგს, სანამ ვიძინა ივანიშვილი გამოჩნდებოდა ასპარეზზე. კი ბატონო, ვერც მიაღწევდა. ხო. მაგრამ იყო მართალი და იყო გულწრფელად ხალხის მხარდაჭერაზე ორიენტირებული, რომ იქნებ ხალხთან ერთად გადაეგორები. ხო, ნახეთ, ამ ოპოზიციის პრობლემა რა არის, ხო? ამ ოპოზიციის პრობლემა არის, რომ ზურაჟვანიას სიტყვები ხო გახსოვს? მე ვარ ქართველი და მაშასა და მე ვარ ევროპა. ამათმა ეს ქართველი გადახაზეს და მარტო მაშასა და მედან გააგრძელეს. კი ბატონო. ხო და ეს მარტო მაშასა და მე არ მოსწონს ამ ხალხს რა, ქართველი როა. მაგიტომ არის და ამის მერე და ამითი როა ევროპელი ეს მოსწონს. ესენი უბნები არო ქართველი წაშალე და მე გავაგრძელო ლაპარაკინ. ვერ შლის თავის თავს ადამიანი, ხო, რა და უნდა წავშალო ჩემი თავი? მე უნდა რომ ასკინგილა უნდა დაგეთუ ის. ვერ გადავიქცევი, როგორც მიშა ცდილობდა, რომ ახალი ადამიანი გამოეყვანა რაღაც ტროცკისტული მეთოდებით, იგივე ცდილობენ ახლა ესენი, ოღონ ძალა აღარ არის და თან გააზრებული არა. არ გამოდის თან. მე არ მგონია რომ ეს გააზრებულიო. უბრალოდ ესე გამოსდით საბოლოო. ნუ ალბათ ბუნება აქვს ესეთი, რომ ეს ღებს ქართული და
თორე გაი ეს რო ხო მაგრამ რაღაც მიზან მიმართული პოლიტიკა კი არა ხასიათ რაღაც მინიმალური კვალიფიკაცია მაინც ხოთ უბრალოდ საცოდაობა რასაც უყურებ აი უბრალოდ აი როგორი ფარჩაკობა იცი მიშა არა ძალა არა ლიდერები არა დაათრევენ მიშას გარშემო ვიღაცები ერთიანდებიან და ყო ძალიან კარგად ძია რომ მიშასთან გაერთიანება მინუს ქულებს ნიშნავს. თან თამაშობენ მთლიანად ემოციებზე და არაფერი რაციონალური და რეალური არ შეუძლიათ დასხდნენ, გაანალიზონ და სტრატეგიულად დასახონ გეგმა. კი. არა, მარტო ემოციებზე და არა რუსულ კანონს, რაღაც მარგველასი გაჭი და დამთავრდა საქართველო იღუპება ჩელაბინსკში გავიღვიძე. მარგველას ხო? აი რა პოზიციური მუხტია. უბრალოდ სადღაც ეწერებათ რომ ყოფილი პრეზიდენტის მათ გვერდზე არის, მოქმედი და ყოფილი, ხო? მარგველას მიეთება, ხო? ნუ აი ეგ რა არის? ნელო საერთოდ ამდენ ხალხს ატევს ერთი მიგვერს. ხო, ანუ ბრაზილდაგდებულები, ბავშვობაში ორ-ორ კაცი თხოვენ ათეულში და სულ ერთი ათეულია და ბავშვობაში მასწავლა ზედამ რომ ძირძაგდებული არ უნდა ჩამო არაფერი და კარგი, დიდი მადლობა. თან ძირძაგდებულს არც უნდა ვურტყათ, მაგრამ გვარისვენებენ. ხო, რა სტავარია? მარგველაზე ერთ-ორ სიტყვას ვიტყვი, მაშინ კამპანიის დროს როცა იჩერდნენ, მე ვიყავი პიარის უფროსი მისი. და ყველაზე მაგარი სლოგანი რომელიც მე მოვიფიქრე მაშინ და რომელიც ყველაზე მაგრად მიდიოდა, რა თქმა უნდა ბიზინაიმაშვილის დაყავდა და ბიზინაიმაშვილის გამო აირჩიეს ეს კაცი, ეს ცხადია. იმიტომ კი არა რომ მე რამე სლოგანი მოვიფიქრე. პირველ რიგში იმიტომ ცნობადობა ნოლი იყო რომ გაიზომა, მაგრამ თავი იყო რომ მოვიფიქრო რომ ამ არჩევნებით თავდება კოჰაბიტაცია. და ამას იძახდა რა. ხუდა აი ყველაზე დიდი დაში იყო მაშინ. და ეხლა რა გააკეთა? ეხლა ამთავრებს კოჰაბიტაციას, ოღონდ იქით იქით ხარ. კი ბატონო, დიდი მადლობა. ბეკა დავითურიანი იყო ჩვენი გაცემის სტუმარი, ხატუნა ხოფერია და გია აბაშიძე. იქნებიან ჩვენი გაცემის მეორე ნაწილის სტუმრები, მცირე რეკლამა. მათემატიკური ქალბატონი და ბატონი არიან ჩვენთან სტუმრად. თეზისი მთავარი ის არის, რომ ოპოზიცია არ აწარმოებს კამპანიას, თუნდაც კი არ აწარმოებს, საერთოდ არ აწარმოებს, არ ვიცი, წები არა იქნებ უცებ ანუ არყოთან დამიდას რომ ეს მათი ინტელექტის და შესაძლებლობის შესაბამისიც კი არ არის ეს კამპანია. ანუ რაღაცაშია საქმე. საერთოდ არ აქვს არანაირი სურვილი რომ აწარმოონ კამპანია. საერთოდ. ანუ ეს მარტო მათი ჩმორობის დამადასტურებელი არ არის. პირიქით, ეს არის ანტიკამპანია. ანტიკამპანია არის მისტერიის ატეხვა, რაც ქართული ოსნების სიაზე ატეხეს, განსაკუთრებით იმაზე რომ ბიძინა ივანიშვილი პირველი ნომერია და ამან რეტი დაასხათ თავს და სახელოვანი ხალხიც რო არის. შიგნით ესეც არ მოეწონათ. იგივე ლაშა ტალახაძის უცნელი ძალიან პროფესიონალი ასანიძე, რომელმაც დიდი წვლილი შეიტანა ლაშა ტალახაძის წარმატებაში და ულოცავ მასაც ლაშასთან ერთად ასეთი შედეგების დადებას იყო ნაციონალური მოძრაობიდან პარლამენტის წევრი. რა მე ისე კი არ ვამბობ მის დასამცირებლად, მაგრამ ეს ხო ახსოვთ ყველას და ეს ხო კარგად იცი. კარგი, მოდი ამ სიაზე თქვი ერთი ორი შენ გინდოდა ამით დაწება და მოგცემ. არა, არ მინდოდა უბრალოდ. ხო, ამაზე დაიწყე საუბარი. სიებთან დაკავშირებით მაქვს შემი და მე ვიყავი მიწვეული, მადლობა მიწვევისთვის. აა უბრალოდ რო დაიწყო ეს ირაკლი კობახიძემ ჩამონათვალი, რომ ადამიანი რომელმაც ეს გააკეთა ეკლესიები და ჩემ შულს ვეუნები ბექა ჩემთან გონი პირველი ნომერი ივანიშვილია თქო და იმდენად განცდა იყო აი აბსოლუტურად სხვანაირი რა. იცი შალვა მე რა მქონდა მე აღარ მაინტერესებდა საერთოდ რა იქნებოდა სიაში, იმიტომ რომ მე ადამიანი რომელიც ამდენი წელია ვამბობ რომ მხარს უჭერ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკას ვარ მისი მხარდამჭერი. აი როცა ამბობდნენ რომ ის პოლიტიკიდან წავიდა და ზოგადად პოლიტიკოსი არ არის, მე მაინც ვამბობდი რომ ეს ადამიანი არის პოლიტიკოსი და მე მაქვს მის მიმართ ძალიან დიდი ნდობა. ეს ადამიანი გამოვიდა იმ დღეს, დაასახელეს ის პირველ ნომრად და მან მე და ბევრ ჩემნაირ ადამიანს, ვისაც ნდობა გვაქვს, მისი გითხრა რომ მე ვარ პასუხისმგებელი ყველაფერი იმაზე, რასაც ვამბობ. მე ვარ პასუხისმგებელი იმაზე, რომ ამ ქვეყანაში იქნება მშვიდობა, იმიტომ რომ მე ამას ვამბობ. ჩემთვის ისევე როგორც ეს არის ივანიშვილის მიერ ნათქვამი ფრაზა, რომელსაც მე ბოლომდე ვიზიარებ, რომ საქართველო არის უპირველესად სამშობლო და მერე სახელმწიფო. და მან ეს დაამტკიცა, ის ჩაუდგა სათავეში აი ამ ურთულეს პროცესს. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი დარტყმა სამთავრობოზე აიღო, ხო ის და ამდენი თავდასხმები და ამდენი ისინი, ეხლა სხვა თუ არაფერი ადამიანი, რომელსაც
უთხრა რომ არ მინდა ეს თქვენი 2 მილიარდი თქვენ კონდეთ რა. სამშობლო არ იყიდება ფულზე. ხო, აი ხვდები და გამოვიდა ეს ადამიანი დადგა ძალიან მშვენიერ ადამიანებთან ერთად და თქვა, რომ პირადად მე ესე მივიღე, მე ვიღე პასუხისმგებლობას ყველაფერზე, მათ შორის ანაკლიის სპორტზე, მათ შორის ის რომ იქნება. აი შალვა იცი რა არის? უსმენდი ის ვინარი დეკანოიძე თუ ვიღაცა რო არის რა. 14 მილიარდიო და დღეს უგულავამ და გვირგვინა და თქვა რომ მე შემიძლია დავასახელო ყველა ის ფონდი, საიდანაც მოვიზიდავთ ამ თორემ. და არ ამბობენ და. არა, მომისმენ რა. არ ამბობენ, არაფერს არ ამბობენ საიდან. აი იცი რა, არც მაინტერესებს. ჯერ ეს ერთი ფონდიდან მოზიდული 14 მილიარდის დედავატირე, რა აი კაცურად ვიტყვი და მეორეც ეს. ადამიანო, ვიძინა ივანიშვილი დებს პროექტებს. ეს არის ანაკლიის სპორტი, ეს არის შუა და ერეფანი. საიდანაც რომელში ჩართული არის საქართველო, ეს არის ჩინეთის ტრანზიტები, რომელიც დღეს ამუშავებულია. აი ეს არის 14 და 140 მილიარდი, რომელიც ჩემ ქვეყანაზე გაივლის, ხვდები? ეს არის მთელი მსოფლიო საზღვაო და სახმელეთო ტრანზიტული გზების შეერთება, ჩართვა საქართველოში. ამ ყველაფრის ჭიპი არის საქართველო რა. და ამ დროს ახლა რაღაცაზე მელაპარაკებიან, როდესაც ეს არის ბიზნესიდან, ეს არის ჩემი ქვეყნის. ოღონდ ამ ფულისთანაც ომში უნდა ჩავერთოთ. ხო და 14 მილიარდს მოიზიდავენ სხვადასხვა ფონდიდან, 40 მილიარდი და 80 მოიზიდა უკრაინამ საკუთარი ერის გაწყვეტის ხარჯზე. 300 და 350 ხალხო. და არის ბანკროტი ქვეყანა. არა, მე პირველი ორი ტრანში გავიხსენე, პირველი 40 მილიარდი, მე კიდე 40 მილიარდი. არა, 300 მეტია, კაც. ისა და არ გვინდა ეს ყველაფერი რა. გვინდა, აი, იცი რა არის, მე ერთი გული მწყდება იმაზე, რომ კომუნიკაცია საზოგადოებასთან, აი, იცი როგორ ფოკუს ჯგუფებს დავარქმევდი, აი, კითხვა პასუხის რეჟიმში რო იყოს შესაძლებელი. რო ამ ადამიანებს აი კარგად უთხრა, გაშალო ეს რუკები, აჩვენო ეს სატრანზიტო გზები, აჩვენო რა რეალურად 2-3 წელიწადში რა იქნება საქართველო, მე ვეღარ გაბედავენ. აი ამ მათხო ოლია მათხოვარივით 14 მილიარდს მოვიზიდავ ფონდებიდან. როგორ უბედავენ საერთოდ ქართველებს მაგის თქმას, ყველაფერი იმ ფონდების მერე, რომელმაც ამ დღეში ჩაგვაგდო. ვითარება კალეიდოსკოპური სისტემით იცვლება. შენ დასავლურ პოლიტიკას ადენერ თვალყურს და ამ დებატებსაც მიაქცია ყურადღება. Ну როგორც დაჩაგრა ბაიდენი, ისე ვერ მოხდა ამ ქალის დაჩაგრა. საყურისი ეკიდა და ეკიდა და ეკეთა და მარიონეტებით იმეორებდა რაღაცებს, მაგრამ ჩემი აზრით იქ პოლარიზაციის ის ხალხია, რომელიც უბრალოდ წარმოუდგენელს კი არის საქართველოში. აბსოლუტურად. აა, შესაბამისად, თუ ჩვენ ვამბობთ, რომ არანაირი არჩევნებისთვის ესენი არ ემზადებიან და ემზადებიან, რომ დადგნენ ერთად მარკიზა დე პამპადურის, ანუ ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის თაოსნობით და მოусმინონ სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერს, რომ აქ რაღაც სანქციები იქნება, აი ეს არის სცენარი, ხო, მე სცენარი არ არსებობს. არ არსებობს მეტი სცენარი, რომ აი ვсё, დამთავრდა, რუსეთში ვართ. ისინი გვიქადიან სანქციებს, გველოდებიან, ელოდებიან თვითონ ამერიკას, რომელსაც ერთ კვირაში ექნება ომი, ლამის სამოქალაქო. ამის თავი ექნება, რომ აი ეს რესურსი აქ განახორციელოს ესეთი ზეწოლა, თუ ჩვენი სამყოფი მაინც ექნება. აა, ფსევდო პრეზიდენტი ახსენე და სადამ შემოვიდოდი გავეცანი ჩვენ ლაშა ბექაურის სახელოვანი ადამიანის არ ჩამ ვეღარ ჩამოვთვლი ამდენ მედლები აქვს, ხო? ძალიან მამულიშვილურ პოზიციას, რომ ვემიჯნები სალომე ზურაბიშვილის პოლიტიკურ შეხედულებებს, ჩვენ ქვეყანას პატრიოტი მართმადიდებელი პრეზიდენტი სჭირდება, მაგრამ მანამდე მივიდა და აიღო ეს კუთვნილი ჯილდო და თქვა სხვა სახელოვან სპორტსმენებთან ერთად, ეს არის ხალხის მიერ დაწესებული ჯილდო. ის მადამ დე პამპადური ფსევდო პრეზიდენტი თუ პარიზელი ხაჯი გადასცემდა, არ აქვს მნიშვნელობა, მან ხალხსაც პატივი და ჩვენი დიდი მოწწება თაყვანისცემა ჩვენ სახელოვან მამულიშვილებს. რაც შეეხება მზადებას, მზადება არის 26 ოქტომბრის დღისთვის, რომ მაქსიმალურად მოხდეს დაძაბულობა, ძალმომრეობა, შექმნან ქაოსი. ხათუნას კარგად ახსოვს ეს 2003 წლის არჩევნებში რაც იყო, რომ აი სიეფში, ხო, სიეფში აქ ხალხი არ არის, ვერ გაიგეს ეს შექმნა. შეიძლება იყოს ტექნიკურად ერთო რაღაცაზე ვისვადარებთ, ეხა ამერიკას, სადაც ამას წინათ საფოსტო
საქვია საარჩევნო მოხელეებმა შტატების მიხედვით გააგზავნეს კოლექტიური წერილი ამერიკის საფოსტო უწყების მთავარ ხელმძღვანელთან, რომ ფოსტით ხმის გაგზავნა იგზავნება, იკარგება და ამომრჩევლებს ხმის მიცემის უფლება აკლდება და ეს არის 100,000-ობით ადამიანი და ჩვენ ველაპარაკებიან რაღაც პოლარიზაციაზე და კონგრესში სამარცხვინო რაღაცა მოვაიწყოს რა ხო? და არის სულები, კი არა, გაჩიტეს ამომრჩევლებში. და არის ადამიანი აირჩიო ხალხო. ეხო, აი გაუგონარი რამეა. ხო და აი ეს დაძაბულობა უნდა შექმნან და მე განსაკუთრებით 26 ოქტომბერს 20 საათის შემდეგ გამოაქვეყნებენ რაღაცა კეზერვიზიაზე, რაღაცა განცხადებებს გააკეთებენ. ხო, რაღაცა, არა, ეგზიტული იქნება, ხო? ხო, ერთად გავიმარჯვეთ, აი როგორც ტარს უკრავდნენ, რომ ვითომ გაიმარჯვეს წინ არჩევნებზე და შემდეგ დაძაბლობა, მაგრამ მე მართლა თავი უნდა ურტყან ისევ კედლებს და ღობეებს. არაფერი არ გამოვა. არაფერი და არც ეს უშველის ეს კონგრესში მოსმენები, ვიღაცის დამონათება, თითის ქნევა, თავიათ იმას ხედავ დამუქრება მაგალითად. ხო, რით? რომელსაც გაგიუქმებ და უშვათ. ო ამერიკა ხო ვერ გაგიუქმებს. ამერიკა არაშუაში ევროკავშირი დააწესებს, არ ამგონია. ძალიან დიდი ეჭვებარება. ხო, ნუ შეიძლება თქვან, აი ისევ აბსურდში გადავარდნენ ვიზების გადახედვას. ხო, არა, ჩინოვნიკებზე უვიზო მიმოსვლის შეჩერება. და რა მე ვისა ლაპარაკები? საგარეო მინისტრს არ ელაპარაკები, მართველი გუნდის წარმომადგენლებს ვის არ ელაპარაკები? აი ვისებუტები, ხო? აი ხა რაც გააკეთეს ეს ფსევდო სანქციებით, ეგრეთ წოდებული, ხო, რა იყო? იყო ეს მოსამართლების დასანქცირება, ხო, უვიზო მიმოსვლა შეუჩერ, ესა ვიზის გაცემა იქნება ამერიკიდან. და რა ქვია კონსულტაცია მოახდინეს იმეების? ევროკავშირმა ჯარს არ მისცა 30 მილიონი და გადაუგდო იმეებს ლობჯარებს და მოსამართლეების კონსოლიდირება მოახდინეს. საკონსტიტუციო სასამართლოს ზაფხულის სკოლის ტრეინინგ კურსები შეაჩერეს. შეაჩერეს რაღაცა მიზერული დაფინანსება იმის ლუგარის ფონდის, რომელსაც ჯანდაცვის სამინისტროს ბალანსია და ახლა კიდე რაღაცა მოიფიქრეს, რომ სეისმოლოგიური ცენტრის რაღაცა ელემენტორი და ვისებრძვი. არა და პარალელურად ამითი რით ზარალდება, ხო? ჩინოსა ვიზარალდება, ხო? ფინანსებს სახელმწიფო. ხო, არა. ხდები როგორი მაგარი რამე. ისე როგორც ლუგარის ლაბორატორიას, ხო? უნდა ყველა პროექტებს უფინანსებს სახელმწიფო. ხო, ჩვენ ვთქვით, რომ ეგრეთ წოდებულ ფერად რევოლუციას აანონსებენო, თუმცა ერთადერთ შემთხვევაში აქ ასეთ რევოლუციებს რაიმე შანსი გამარჯვების, როცა ხელისუფლება არის ძალიან მოწყვლადი, სუსტი და რომელიც არ იცის როგორ ხდება ასეთი ეგრეთ წოდებული ფერად რევოლუციების პრევენცია. ეს ყველაფერი საქართველოს ხელისუფლებამ და ჩვენ ყველამ შეგვიძლია ლექციები წავიკითხოთ ამაზე, თუ როგორ ხდება და რანაირად. ანუ ეს ეგრეთ წოდებული აკერმანის ხო? ნუ არა, ეს გამორიცხულია. გამორიცხულია. ეს მეყვარს ხოლმე ამ საერთაშორისო, ვიღაცა მე თვითონ დიდათ არ ვერევე ამ თემებში, მაგრამ აი სულ ეს კითხვა მაქვს, იცი, შავა რო რა ჭირს ამერიკას? აი ხო, აი აი შეხედე, ნუ აი ავიღოთ ახლა თითქოს რაღაცა კარიკატურული ის ეს აზერბაიჯანი და თურქეთი გააკეთეს განცხადება, რომ ერთიანდებიან ბრიქსში. ბრიქსში, ხო, აბა. და ამერიკის სენატი უსმენს გიგაურს. აბა საზოგადოებისთვის არარაობას, ხო, ქართულ საზოგადოებაში არარაობას. არარაობას. ხდები ესენი ბრიქსში ამ ხელა პოლიტიკური თემა, ნატოს სახელმწიფო აკეთებს განცხადებას და სენატი იცლის, რომ მოუსმინოს გიგაურს. ეხა მე კი კარგად მესმის, რომ ეს თავისთავად უსმენენ, კაცო, გიგაურს კი არ უსმენენ, თავიანთ თავს ისმენენ. ნაწილია, ეხა წარმოიდგინე რა, ქალი ვიღაცა რომელსაც ქმნიდნენ შავა წლების განმავლობაში ოპოზიციის ლიდერად, იმდენად მოუხერხებელი ფიგურა იყო, რომ მასზე გაკეთებული ფსონები იყო სუტყვილი. ყვითელი პიჯაკიც კი ჩააცვეს, რომ რაღაცა მასაში, როდესაც ლიდერად, რომ გამოკვეთილიყო, იმდენად უფერულია, რომ ყვითელი პიჯაკით ცადეს, ეთყობა მისმა იმიჯმეიკერებმა, მისი გამოკვეთა. და ესეთი ადამიანი ახლა უცებ მერე წითელი ჩააცვეს. შედის იმ დარბაში, ო ხელმწიფეო, მოведი თისმალ თისმალმაკო. თისმალმაკო. ხვდები? ჩვენ ეს პერსონაჟი ლიტერატურული ყავს უკვე. მაგრამ ეჯეოშნიკება ეგ არის ცალკე. ეს ლიტერატურულია, მაგრამ ეს ადამიანები თურმე მართლა ყოფილა. ხვდები? ჩავიდა ბიჭო სადღაც, შევიდა და მოведიო და თავის საკუთარ ქვეყანაზე სამშობლო დანოსი მიიტანა. ხდები, აი, როგორც თისმალმაკოს არაფერი არ ქონდა,
არც ქალობა, არც ბაშკაცობა, არც ქართველობა, არც ინდისი. უფრო კოლორიტული იყო ვიდრე. და ეს კოლორიტულიც არ არის, რანაირად ხო უფრო გაცილებ. პროს ამაზე არ გაუმართლა თქო. გაცილებით კოლორიტული. ქეთელმა ბიჯაკმაც კი არ გაჭრა, რომ მისგან ფიგურა შეექმნა და ეს არის რაღაც გეგმის ნაწილი, რომელიც რა თქმა უნდა გათვლილი არის აი 26 მაისზე და 26 ოქტომბერზე და შემდეგ საქმე იმაში, ხო, ოქტომბერზე, ის საიდან მოვიდანი მაისი. ის დამოუკიდებლობის დღე. მაგრამ წემეს 26 მაისზე დღესღა. და იცი რა არის, საქმე იმაშია, რომ სალომე ზურაბიშვილის ფიგურა არ არის საკმარისი, მას გარშემო კიდე ჭირდება ფიგურები და სწორედ ამიტომ ეხა ისინი თვლიან, რომ აი სენატი თუ მას მოუსმენს და იქ ვიღაც სენატორი წამოდგება და ჩემ ხელისუფლებას თაღლიც და უძახებს, ამით ის სალომე ზურაბიშვილის პოზიციაა. გინდა რა, თავად რიში არის ეს სენატორი, ხო? აი მარტივად, ხო, სახელ და გვარს და სკანდალს მიაწერ ინგლისურად, რა მოხდა? სენატორი რიშმის საარჩევნო კამპანიამ 2020-ში დაარღვია წესები, $58,000 მიიღო ზედმეტ შემოწირულობად და დააჯარიმა იქაურმა ცესკომ, რომ დააბრუნა ეს ფული, არ დააბრუნა 4,300. მერე აქ რო ბიზნეს რო უგუნებენ სისულელებს ცაგადაკეტა, ზუსტად ცის გადაკეტვა სენატორმა რიშმა აიდაჰოს თავის 18 ჰექტარიან რანჩოზე მოითხოვა, რომ ხმაური მაწუხებსო თვითმფრინავებისო და ახტა იქ აიდაჰოს შტატის ჟურნალისტები, კომენტატორები შეკორუმპირებულო, შე გავლენებს იყენებო. აი ეს არის სენატორი რიში. აი ნებისმიერ, აი უკვე სახალისოთა რომელიც საქართველოს დაამუნათებს, სახელ გვარს ავკრიფავ, სკანდალ, ხო, დავგუგლავ და ადგილობრივი პრესა, შეიძლება ჩეხურად იყოს, ბულგარულად, გადამოთარგმნი უცხო და ხვდები, რომ ყველა არის კორუფციის ლაფში. ვაიმე, ყველა ბანაობს იქადა. ჩვენ გვამუნათებთ და დაკავშირებით დღეს წავიკითხე, ნუ სრულიად სასაცილო სტატია, რომ ეს ეხლა ხდება. ესე იგი, ერთ-ერთი შტატის გუბერნატორს ნაგვის გამტან კომპანიას ხელი შეუწყო, დაუდო რაღაცა კონტრაქტი და იმან ნაგავი რო გადაიტანა, მე ამას მიცეს $113,000 გადაუხადეს. და აღიძრა საქმე სასამართლოში და მოსაუზენაესმა სასამართლომ გაამართლა. იმიტომ რომ ამერიკის კანონში ყოფილა ჩანაწერი, რომ საქმეს რო გააკეთებ, ანუ ვიღაცა საქმეს რო ჩუ მერე მოქცეს, ის ითვლება საჩუქრად, კეთილშობილ ქმედებად. ამით ისე ხემძღვანელა და ტიპი ქრთამში გაამართლეს. ეხლა გამოდის დემოკრატი კონგრესმენი და უპირისპირდება ამერიკის უზენაეს სასამართლოს. აი ამ გადაწყვეტილების გამო და არის ერთი ამბავი ატექი. რომელიც რესპუბლიკურია ეს სასამართლო, მაგრამ რაც შენ მოყევი, რაც მე მოყევი, ეს არის არაკორუმპირებული ამერიკა. რასაც უყურებ, პირდაპირ გითხრათ, რომ პრობლემები იქნება არჩევნების მეორე დღეს უკვე იქ. აი ეგ იქნება პრობლემები თუ იქნება, იმიტომ რომ ქართული ოცნება დამაჯერებლად გამოიმარჯვებს და რა თქმა უნდა აი ჭრა აი ამ მათ სიტყვებს, ხო, რომ გაყავდა, როცა მნიშვნელოვანი პროცენტით მოვიგებთ, ხო? რამდენი პროცენტი შეიძლება ისე გააყალბო, რომ ვერ გაყავდება ის ელექტრონული მანქანა ვერ აყალბო. არა, დაუშვათ რაღაც მოხდა. ნუ იცი რა, ზოგადად გამარჯობა, რომ 7-10% ეს არის მაქსიმალური. ეს არის როგორი იცი, რომ ხელით როცა იყო. როცა ყრი, როცა ყუთები გაგაკ, როცა სიგარეთს აგდებ ხუჩი, რა ეს ხუჩა? არა, ესენი ავტონომიური მაზე არის, ყובהზე, ხო, ეს ხუთები? არა, შეუძლებელია, მაგრამ ამას თავი დავარო. ესე იგი, შალვა, თან არის ესეთი მომენტი. აი მოდი, უბრალოდ ტარანი დავითვალოთ. აი ტარანი. ტარანი. ხო, ტარანი, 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 არჩევნები არის ტარანის დათვალო. კი ბატონო. ქართულ ოცნებას რეალურად გარანტირებული აქვს აი ეს 800 სადღაც 70 900000 ხმა, რომელიც აქვს, ხო? კი. ეს გარანტირებულია და ეს არის საკმარისი, რომ 50%-ზე ბევრ, ანუ ეს უკვე გამარჯვება. ეს არის დაფიქსირებული, ეს არიან ადამიანები, რომელსაც წყალი არ გაქვს. კონკრეტული ადამიანები. ეხლა გვჭირდება საკონსტიტუციო უმრავლესობა. 300-400 გვინდა, ხო, კიდე? არა. ანუ რამდენი? 1,050,000. აა, 250 გვინდა, ხო? 200, სადღაც 200,000. არ უნდა იყოს სოციალური სიზარმაცე, რომ მაინც გამარჯვებენ, არა, ყველა უნდა წავიდეს. ანუ აი ამ ხერხზე, მაგრამ ეხლა გადავიდეთ პროცენტებზე, ტარანი დავთვალეთ და ვიცით ხო როგორ ისაგვარ. იმათ რამდენი საღება შეუულიათ? ხო. რამდენი საღება? 25% ის? თქვათ. დაუშვათ. აიღო ქართულმა ოცნებამ 55%.
ამათ მაიღეს 25%. ეს არის 80. აი იმ 20%-ის, რაც დარჩა, ხმები 55% ემატება ისევ ისე ქართულ ოცნებას. მათ ვინც ვერ გადალახა ბარიერი. ვერ გადალახა ბარიერი, ის ხო რჩება ის პროცენტი. ესე იგი, და პრობლემაა 3%, 4%, 1%, 0.5%. ამას რო შეგვთქვა 20%, იმის 55%, რომელიც აღებული ექნება ისევ ქართულ ოცნებას. კანონით, ანუ ეს არის სადღაც 11% რა. რამდენი გამოვიდა? 62% გამოვიდა. 62% არის, ხო, უმრავლესობა არის. აი ეს 150,000, 200,000 ხმა, რომელიც არის სამუშაო, რა. მე ვფიქრობ, რომ მაინც უფრო აქტიური უნდა იყოს საზოგადოების ჩართვა ფოკუს ჯგუფებთან გასვლა. ძალიან, ბატონო, კითხვებზე პასუხის გაცემა, რომ ეს იყოს დამაჯერებელი. ხალხო, ამათ ვიღოთ იმისა, რომ ძალიან დაბალი წარმოდგენისა, რომ ვიმეორებ კიდევ ერთხელ, ამათზე ეს არის ყველაზე ფარჩაკი ოპოზიცია, რაც შემხედრია. მიუხედავად მათი ძალიან სუსტი ძალებისა, მათთვისაც კი გასაოცრად და საეჭოდ არიან ინერტულები. საეჭოდ. არ, მე კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, დამარწმუნებელი ვერსია მაქვს, რომელიც უნდა აუცილებლად გავაზიო, რომ ეს არის დარტყმა საარჩევნო გარემოზე და საარჩევნო ადმინისტრაციის წევრებზე. манипуляციებით, шантажით, მოსხიდვით, იქ ხო არიან ნაცებთან აფილირებული და ნაცების ნათესავები, ხო? რომ აი თქვათ, გამოვიდეს 26 ოქტომბერს, ან მანამდე მე მავალებდნენ ასეთ ბინძურ ჭალებში საქმეს. ამას აღარ და დავტოვო ცესკოან რაღაცა. გია, გუშინ არ დაბადებულ ვარ და ვიცი ზუსტად. უყურე, როცა შენ გინდა შექმნა ილუზია გამარჯვების, დაუშვათ ვერ იმარჯვებ. შენ უნდა მოახდინო კამპანიის ინტენსიფიკაცია, ანუ ესკალაცია. ოღონდ მარტო ჩხუბში ხო არ არის საქმე. შენ უნდა შექმნა ილუზია, რომ ბევრი ხარ. არის ამის საარჩევნო ტექნოლოგიები, როდესაც ცოტა კაცი ქმნის ბევრის დაბეჭდილებას. თუმცა არ გაუზიარებთ მათ, იმიტომ რომ არა, იციან კაცო, რა პრობლემაა? არ ყავდათ კონსულტანტები და არ აკეთებდნენ ეგრე? იციან ძალიან კარგად. ბანერი იქნება ეს რეკლამა თუ ისე გადაღება შეხვედრების საარჩევნოსი, რომ წარმოადგინონ, ამაში მასტერები არიან, ხო? ამიტომ, როდესაც შენ იძახი, რომ მე გამიყავდეს, აქამდე აი შეხედეთ რა კამპანია ქონდა, შეხედეთ რა დიდი შეხვედრები იყო, შეხედეთ რა კარგი პროგრამა იყო, რა კარგი კლიპები ქონდა. ეს ყველაფერი ხო უნდა მოამზადო, რომ მერე თქვა, რომ კი, აი მე ეს ჩავატარე და მერე აი ხო დარწმუნებული ხავით, რა ინტენსიურად ჩადით. და სიებიც არა აქვს ჯერ, არაფერი არა აქვს. საერთოდ არ ფიქრობენ პროცენტის აღებაზე. მე ავიც გამოსტილი ვარ ამ საკითხში და გაოგნებული ვარ. არეულობაზე ფიქრობ. 15 რამდენი დღე დაშა, ხალხო? არა, ნუ დღეს რა დღეა? 12. 13-ა დღეს, ხო? 13. 13 სექტემბერი, ხო? ხო, ხო. რა არაფერი არ დარჩა. სად არის ეს? ანუ რას ფიქრობენ, რომ ისე დარტყმა იქნება დასავლეთიდან? და რა არის აღარ გვინდა დასავლეთიდან, იმიტომ არის დარტყმა, რომ ისინი შედავენ, რომ ნულოვანები არიან, მართლა პარჩაკები არიან. ამიტომ აი ასაცმიდან აღმოხდა ყველაიანი ხალხი, ყველა აგეტოკრატი, ხო? რა დარტყმა უნდა იყოს? აი მაგის კითხვა მინდოდა მე. ხო, რა უნდა იყოს? რას ელოდებია? განცხადებებით, აი ჩალის ფასიანი განცხადებებით, რომელიც არის პოლიტიკაში, რომელიც არის სიის პირველი ნომერი, ნებისმიერი დარტყმა ბიზნესზე, ეს არის პოლიტიკური ჩარევა არჩევნებში, ეს არის პოლიტიკური ზეწოლა. კი. ე პოლიტიკური ზნეხი ქვეყნის. ანუ რა დარტყმას ელოდებიან ისე? მე არ ვიცი, ვიღას უნდა დაარტყა. ან საერთოდ იქაც დაუბნელდა თვალები და გონიათ, რომ ხელისუფლება არის უძლური და ხო დაინახეს ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონზე, სინამდვილეში გამჭვირვალობის კანონზე. შალვა, ესენი რაღაცეებზე ვერ შეთანხმ. რაღაცეებზე ვერ არიან შეთანხმებულები. ზოგადად ჯერ მარტო ბრიტანეთი და ამერიკა ვერ არის შეთანხმებული გავლენის სფეროში. რაკეტების ამბავზე საფრანგეთს თავისი გავლენის საფრანგეთი გავიდა გერმანია უკრაინის ომიდან გავიდნენ. არა, უკრაინაზე არ არის. არა, გავიდნენ და ანებს თავიდან. გახოს მაკრონი რო კი. უნდა შარის გაგზავნა. შო ხამთავდა, აღარ არის. ისეთი დამარცხება განიცადა მაკრონმა და შოლცმაც, რომ თავიანთ თავს უნდა მიხედონ რა. თავიანთ ქვეყნის პრობლემა არის ეს, რომ რუსეთის რაკეტებზე არ გვექნებაო საუბარიო შეერთებულ შტატებში, სადაც ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი ჩადის. ეს უფლება რომ ისე რომ მოსკოვს დაარტყა რაკეტა და მოსკოვი დაარტყა, სადაც დაარტყა. მაგაზე ეხლა უკვე დაიწყეს, რომ ამ თემაზე ჯერ კიდე იმაშულები. ხო, გიჟები არ არის. ხო, მაგრამ საქართველოსთან დაკავშირებით არ არიან. გიგაურის ჩაყვანა სენატში ხალხო, ნუ ხო, ნუ სიმპტომატიკი. ხო, ხდებით ეხლა. ეს ისეთი ამბავია, რომ
Ravit se ham shali korot zaye qanat me naklebat gam. Shali ko daqabat. Ho naklebat gam. Ara ert periodi Nino Lomjarias gapiarebats khondo. Ko dasavluli de, mara nu gamovida araferi, khon raga kato raga. Shemdeg sotsial. Ari eset titel pijakshi Lomjaria iqo to gigauri. Gigauri iqo titel pijakshi iqo. Lomjarias qitel, mara ram nishnoloba akerti. Svada sva marionetia ra, ho svada sva forma da garegno. Ari kidetkva. Politikashi ginda titel pijaki cha. Ho arana rusebi roba, ertits meorets da vints arian am nats enjeoshnikebshi ra. Ვერ შექმნეს. ხო, ვერ შექმნენ. აი ხო, ნუ აი სალომე თითქოს მას აქვს სტატუსი, მაგრამ სალომეს ავალებენ ერთ რამეს, რომ აი არჩევნების მერე თუ მათ შეძლეს, რომ არჩევნები გამოაცხადონ არალეგიტიმურად, მან უნდა შექმნას ეს ტექნიკური მთავრობა და გადავიდეს უკვე პირდაპირ დაპირისპირებაში. რისი გამკეთებელი სალომე არ არის? ვერ შეძლებს ამ ვერ არის არ არის არა ეხლა ცდილობენ რომ მიახმარონ ძალები მაგრამ ძალიან პატარა დროა დარჩენილი მარგველა მიახმარონ სერიოზული ძალა არის მარგველა და ელისაშვილი ძალიან ცუდ დღეში არის და ისა მასტოდონტი გამყრელიძე გახსოვს გამყრელიძე კი როგორ არ გახსოვს გამყრელიძე გააცოცხლეს კიდე ბევრს გააცოცხლებს სავარაუდო მე სხვა რამეს მის დაირ კალიბრის გასაგებია ყველაფერი არის გასაგებია უყურეთ ნიპერვიგოლ ზამუჟო რუსები როიწვია აგერ მოდის ქართული ოცნება და გეუბნება რომ შვიდობა მე პირდები ხალხს შვიდობა შვიდობა თუ იქნება ხო ხედავთ ორი წელი რომ შვიდობა რა კარგად მიდის საქმე თუნდაც იმიტომ რომ გადავრჩი თუნდაც იმიტომ რომ ხალხი ჩამოდის ფული ტრიალებს თუნდაც იმიტომ რომ ცოცხლობთ პერსპექტივაზე ფიქრობთ მე გეუბნები შვიდობას იქიდან მოდის ის რა რომ რუსეთს მაინც არ აქვს იმის თავი რომ ჩვენ დაგვარტყოს ბიჭო რუსეთის იმედად არა ეგ არის პასუხი. არ არის ეს საშიში კაცო რუსეთს ვერ დაგვარტყავს რუსეთი. ხო რუსეთს ვერ დაგვარტყავს რას ნიშნავს? ამის იმედად უნდა იყოს რუსეთის იმედად რომ მე ვივინგვეუნება ამას ხო რომელსაც თავის ქვეყნებში აქვს არეულობა ხო? არა ესენი ვივინგვეუნებიან ესენი ეს დები. ნუ ესენი არ ითვლებიან ამათ რასაც დაავალებენ იმეორებენ ხო? ვინ ითვლება ხო? ატევე პირველზე ფორმულაზე თავარახზე გამოსულე ხო დივანის გენერლები და ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ექსპერტები და 14 მილიარდს რო აправებენ. საიდან მოდის 14 მილიარდი საერთოდ საქართველოს არჩადენულა? ეს 14 მილიარდი არჩადენ. არა 14 მილიარდი არის 2021 წელს ევროკომისიის გადაწყვეტილება რომ კანდიდატ ქვეყნებზე ვინც იქნება გაიზარდა ახლა რაოდენობა 7 წლის მანძილზე ანუ 7 წლის მანძილზე კანდიდატ ქვეყნებზე მარტო საქართველოსზე კი არა ან უკრაინაზე აი ამის ეს 14 მილიარდი იქიდან წამოიღეს და ეს ვითომ ეკონომისტები კანდიდატი არ ვართ კი ვართ ხო მაგრამ მარტო ჩვენ კი არ გვეკუთვნის რამდენიმე ქვეყანას რა თურქეთი ბალკანეთი ყველაზე მაგარი არის ყველაზე მაგარი არის მოლდოვა რო ჩვენზე წინარი რითი დემოკრატი და ევროპელობით რითი სოფიო ბანკის ყოველდღე ქვეყნება ანგარიშები ხო სიგარება დაეცა ის რა ქვია განვითარება ეკონომიკური ზა მოლდოვა კაცო ტელევიზიები ეგრე კი არ არის აქ რო პარტმაშებენ კი ტელევიზიები არის და არა არჩები არის ავიწროებენ აქ ავიწროებენ ანუ ნოდარ მელაძის ნაირმა ჩლუნგმა რო დაარტყას ცესკოს თანამშრომლებს ხო და მერე ცესკომ უპასუხოს რომ გიპასუხებო კანონის ძალითო ზეწოლა ხურავენ რას ისულელია ვისატყუებენ მაგრამ კარგად თქვი ხო რა აღარჯერ არავის აღარჯერა ხო მათ მიმდევრებსაც აღარჯერა თქვა რომ აი ცესკო ავიწროებს თავისუფალ მედიას რა თავისუფალ მედიას მართლა ყველა პარტიას აქვს თავისი პაისი რა ციფრული ტელევიზია ვერ იყვირებენ იმიტომ რომ ხა ბოლოს და ბოლოს ყველა მოყურეთ რომ ტრამპს უხვიდავდნენ შუბლს რა. არ გვინდა თემა დაამთავრონ, თუ უნდათ აწარმოონ საარჩევნო კამპანია. ვერა, ვერ შევიან. და ჩაებან აი ამ იმას ჩვეულებრივ პოლიტიკურ ფერხულში, იმიტომ რომ არ გამოვა ხალხო. არც დასავლეთს, არც ამერიკას, არც ხელა ამ ყველაფრისთვის რა. არც თანხები არ არის. ხო ხედავთ? არ არის ხო? უკრაინას ვეღარ უგზავნიან. ამერიკამ უარი თქვა ფულის გაგზავნა 1 მილიარდ 800 მილიონი. ევროპამ უარი თქვა. და ეხა და ვის ხელა ამათ დასაფინანსებლად? ამათი იმისთვის. უბრალოდ მე აი კიდე იქ ვბრუნდები იმ კარიკატურულს იმაში, რა ქვია, რაღაცაში, რომ რეალობაში რომ თურქეთი და აზერბაიჯანი ბრიქსში ერთიანდება და ამერიკის სენატი უსმენს გიგაურს. ხელიდან ეცლებათ რეგიონი. გიგაურია თუ რა გვარია? გიგაური. ხელიდან ეცლებათ რეგიონი. ნაცენჯევოშნიკი. საქართველო იყო ერთადერთი მყარი გარანტი დასავლეთ. და კუბასთან არის რუსული წყალქვეშა ნავები. ნუ ეხლა ტრამპი ამაზე არის გაგიჟებული, დემოკრატები არ იმჩნევენ. ბრიტანეთი.
აზერბაიჯანი სერიოზული ის იყო, ხა ვიცით რომ ჯერ კიდე ეგერ ნობელიდან მოყოლებული და იქ მშენებლობა მაგათ ყველაფერი და ბრიტანეთის სერიოზული გავლენებია, მაგრამ გამოვიდა და თქვა რიქში წევრიანდებიო და არავინ ხმას არ იღებს ამაზე. რა უნდა ვერც გავხედავ. სამაგიეროდ გიგაური რო გამოდის სენატში, ამერიკელი სენატორი გამოდის და საუბრობს თაღლით საქართველოს ხელისუფლებაზე. დიდი ბოდიში, ეგეთი სენატის დედა ვატირე. და საერთოდ არ მაინტერესებს. თაღლითი არის, მენენდესი არის, ხო, ის ოქროს ზოდები რო უპოვეს სახში? სენატორი ვინ იყო თაღლითი? ოქროს ზოდები, ესე რაღაცა ვნება ქონდა მოქროზე რო სახში ინახავდა რა, ნუ წარმოიდგინეთ რა. ორი წუთივი სარკო ეთერით. და მივეფერო ჟიული შარტავას შვილი. შვილი შვილი, კი ბატონო. იმიტომ რომ აი ამ ხალხმა ეს პატარა გოგო უდიდესი ქართველი გმირი შვილიშვილი შთამომავალი ჟიული შარდავას სიცოცხლის გაგრძელებაც კი გაიმეტეს იმისთვის რომ ლაფი შეესხათ და ზოგმა რაღაცა საზიზღრობები იყო. სამშობლოები არიან მანქურთები მარტივად, ხო? ხალხო, ის გოგო იმდენა ძლიერი გენის არის, მე ვიცნობდი ჟიულის დედას, ქალბატონ ფენიას. ის იყო ქართული ენის და ლიტერატურის მასწავლებელი, უძლიერესი ქალი იყო რა. მერე შვილის სიკვდილის მერე ძალიან თბილი გახდა და სულ მეფერებოდა ხოლმე რა. მაგრამ როცა შვილის აი ძეგლი რო დგას სენაკში, იქ მიდიოდა, როგორც ქვადარკინა ისე იდგა. მე მინდა ვთხოვო ჟიულის შვილიშვილს, რომ მან ძალიან სწორი არჩევანი გააკეთა. ის უნდა იყოს იქ, სადაც არის დღეს. ის უნდა იყოს ძალიან ძლიერი და ძალიან წარმატებული რა. იმიტომ რომ მასთან ბოდიში ქართველებსაც გვაქვს მოსახდელი და აფხაზებსაც, იმიტომ რომ ბაბუა ვერ მიეფერა მას რა. მე მინდა არასოდეს არ მოусმინო. ძაღლი ყევს, ქარავანი მიდის, შვილო, შენ ძალიან დიდი გენის წარმომადგენელი ხარ. გეფერები და გთხოვ. პატივი ეცი შენს არჩევანს, იდექი მყარად და ჩვენ ვართ შენ გვერდით რა, განსაკუთრებით სენაკელები. დიდი მადლობა. მადლობა. შეხვდებით ერთმანეთს მომავალ პარასკევს, კარგად იცანდებით.